კონკურსის მხარდამჭერები არიან საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მერია, საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორია, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი, ფონდი ქართული გალობა, ევგენი მიქელაძის სახელობის თბილისის ცენტრალური სამუსიკო სასწავლებელი, საქართველოს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი და საქართველოს კომპოზიტორთა შემოქმედებითი კავშირი. მეორე ტურს შეაფასებენ ფოლკლორის ცენტრის წარმომადგენლები, ეთნომუსიკოლოგები, ქალბატონი ნანა ვალიშვილი. ქალბატონი ნუნუკა შველიძე. ქალბატონი თია კასაბური. ძალიან გთხოვთ, რომ მობილურები გადაიყვანოთ უხმო რეჟიმზე და ჩევინარჩუნოთ მაქსიმალური სიჩუმე, რომ არ შეუშალოთ მონაწილეებს ხელი. ახლა თქვენს წინაშე წარდგება ქალაქ ქუთაისის ნომერ მეორე საჯარო სკოლის ხალხური სიმღერის გუნდი, პატარების ადილა, ხელმძღვანელი მაიზე კაცელია.
გაგნო ხელმძღვანელი არჩილ სიხარულიძე. Thank you.
Thank you.
Artan Uriyan'ı buldu.